რუსუდანი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საინჟინრო ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. აქამდე ის რეგიონში ცხოვრობდა. დღეის მდგომარეობით მას ბინა არ აქვს თბილისში. მშობლებმა გადაწყვიტეს, რომ შვილს ხელი შეუწყონ და თბილისში ბინა უყიდონ. რუსუდანმა თავად იყიდა გაზეთის სიტყვა და საქმე და რამდენიმე ბინა შეარჩია. მითითებულ საკონტაქტო ნომრებზე დარეკა და შეხვედრაზეც შეთანხმდა. რამდენიმე სახლის ნახვის შემდეგ მან და მისმა მშობლებმა ყურადღება არქი ჯგუფის მიერ აშენებულ კორპუსზე შეაჩერეს. ოფისში მისულებმა ბევრი შეკითხვა დაუსვეს კომპანიის წარმომადგენელს მშენებლობის ხარისხისა და უსაფრთხოების ნორმების შესახებ. გაარკვიეს სახლის ასაშენებლად გამოყენებული მასალების ხარისხი და ეკოლოგიური სისუფთავე. არქი ჯგუფის წარმომადგენელმა მათ აუხსნა, რომ კომპანია ზრუნავს თავის პრესტიჟზე, ამიტომ უხარისხო მასალებს არ იყენებს. როგორც წესი, ისინი სამშენებლო მასალების თვისებებს სტანდარტის მიხედვით ადგენენ, ხოლო სამშენებლო ნორმებსა და წესებში მათი ფორიანობა, სიმკრივე, ხარისხი მარკებითა და კლასებით არის განსაზღვრული. სამშენებლო მასალები მკაცრად კონტროლდება მშენებლობის ყველა ეტაპზე და თითოეულ მათგანს აქვს თავისი სერტიფიკატი. მაგალითად, არქი ჯგუფის მიერ სამშენებლოდ გამოყენებული ბეტონის სიმტკიცე 300-დან 350 მარკა, რაც უზრუნველყოფს შენობის სიმკვრივეს და მდგრადობას, ეწინააღმდეგება დატვირთვით გამოწვეულ შიდა მრღვევძალებსა და გარე ფაქტორებს. არქი ჯგუფის წარმომადგენელმა რუსუდანის ოჯახი დაარწმუნა, რომ მათი ორგანიზაცია ორიენტირებულია მხოლოდ ხარისხზე. ამიტომ კომპანიის მიერ აშენებული სახლები არა მხოლოდ უსაფრთხო და კომფორტული, არამედ არქიტექტურულადაც დახვეწილი და გამორჩეულია. რუსუდანს ძალიან მოეწონა არქი ჯგუფის კეთილმოწყობილი არასტანდარტული პროექტის ახალაშენებული ბინა, მადლობა გადაუხადა წარმომადგენელს და სთხოვა ხელშეკრულების მომზადება. მე, როგორც მოქმედი მშენებელი და სამშენებლო საქმის მცოდნე, გირჩევთ, აირჩიოთ არქი ჯგუფი. მე ვირჩევ არქის.